ვარხარ როგორ მაინდებერებაა ეს კაცო ნაცემები ესეთი რამე როგორ უკასრავად ნაცემები ვართო დიდუბის მეტროსთანო მე გავდივარ ეხა ჩვენ რომელსაც ვეძებ 5 საათია დიდუბის მეტროსთან გამირებ ხო წყალი იმიტომ რომ ყველა სადაც გარეკავენ რომ ყველა სადაც დარეკავენ რომ ეს არის ჩვენ ვერ იმას და თქვენ სადაც უნდა დავწმარდეთ და მომიყვეთ. სხვა შეიძლება ერთი წამი რა მინდა იცი ჟურნალისტებს უთხრა? იცი დრო დავზდები? განსაკუთრებული საფრანგეთიდან მე საფრანგეთ ოკალო მაი არ დამეთარგოს ერთი წამი. განსაკუთრებული ხარ? განსაკუთრებული კი შოქში ვარ უბრალოდ არ შეიძლება ეს. მინდა გითხრათ ემანდ მერე რომ შემთხვევით ვითომ სპეცოპერაცია არ ჩატარონ ჩვენ სასაყვანად. აქა ვარ. თუ ხელისუფლებას რამე ჭირდება? მე ვიცი რა სჭირდება მათ. სჭირდებათ რომ განადგურდეს ყველა ვისაც გასხოვებული აზრი აქვს და აი რა შეკეთე ბიჭო მოისმენ. აი ეს ნახანა. ხო. ხო. აი ვიცი მე გამოარჩი გასაღები რა გიყვი. საუბარია იმაზე, თუ ჩემი აყვანა გჭირდება თაქავარ. რომ სპეცოპერაცია არ დაგჭირდეს. აქავარ. გადაეცი. მოგუება. ამათ არ მოერიგება თქვენი შეიძლება. მოგუება, მოშორდი. რატო არ უნდა წავიდეს? აია სადაყარი რატო არ გვსვამენ ბათიაშვილის ბანკანაში რატო არ გვსვამენ მე ვატაჩეთი დი მაიკო სად არის მაია სად არის აი დავა აი მოდი სადა პატრული შენ ხალი გამოდია აი გამატარი აქედან.
მოიხსენი მას და მოიხსენი ჩიჩი არ დააკაროთ ბიჭებო ბიჭებო არ მიეპაროთ რა გეხვეწები ჩვენ და ბიჭებით აგერყანოთ თმა ღირსებაც რაღაც არა დააკაროთ მოიხსენი მასკა თუ მაგარი ბიჭი მასკასაც მე ჩვენი თუ შეხედავდი არ მეკონა ხელი არ დააკაროთ არა ვინ გაბედა ეს სისხლი დაწყე ხელი არ დააკაროთ ტელეფონი მალე ხო მე მეკვეთა აი შენ რა ვიჭებული და სკანდრო კაცი ეს კამერა ხო გაგიწა ხო დიახ გაბლებში რამი რამი გაბლებში და თუ მოიწავა და ხელი ხერხას ნელა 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 აი კაცი ხილა ნელა აჰა გადამიარე გადამიარე გაიწელის აი კაცი ნელა ხალხო ნელა ხო? დავა, დამოვიციო. დიო, დიო, დავა.